იმფონზე, როდესაც ექსპრემიერ ზურაბ ჟვანიას გარდაცვალების გამოსაძიებლად ხელისუფლება საეჭვო ექსპერტების ჩართვას ცდილობს, ნდობის ჯგუფის შექმნა პროცესის გამჭვირვალობის გარანტი იქნებოდა. ასე გამოეხმაურა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებას, რომ მთავრობა ნდობის ჯგუფის შექმნის აუცილებლობას ვერ ხედავს. როდესაც ისინი ეჭქვეს აყენებენ FBI-ს დასკვნას, მათ მოდის ინფორმაციები, რომ მათ სურთ საეჭვო რეპუტაციის მქონე კომპანიის შემოყვანა და ამით გაკეთება ექსპერტიზის, ნდობის ჯგუფი უზრუნველყოფდა გამოძიების გამჭვირვალებას. ზურაბ ჟვანიას საქმეზე არავითარი ნდობის ჯგუფი არ შეიქმნება. ამის შესახებ განცხადება დღეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გააკეთა. მისი თქმით, ნაციონალური მოძრაობის მიერ ზურაბ ჟვანიას საქმეზე ნდობის ჯგუფის შექმნის ინიციატივა ცინიზმის გამოხატულებაა. პრემიერის აზრს იზიარებს საქართველოს მთავრობაც. საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, არსებობს ბევრი პასუხგაუცემელი კითხვა, რომელთაც გამოძიებამ პასუხი უნდა გასცეს. როგორ შეიძლება ადამიანებს ნდობის ჯგუფი შეუქმნა, რომლებიც რაღაც განმავლობაში იყვნენ ხელისუფლებაში, მათ ხელში იყო გამოძიება, მათ ხელში ყველაფერი, თუ მათ გამოძიება უნდათ რეალურად გამოეძებინათ, ეს დაახლოებით იგივეა, რომ ცურისპარას დაუყენო მსგავსად გელი. დაახლოებით იგივე ასე შეფასებას გავაკეთებ. მე მივესალმები ამ გამოძიებას, მივესალმები მის სწორად ძალიან გამჭვირვალეთ და კანონის დაცვით წარმართვას, რაშიც ეჭვიც არ მეპარება, და მივესალმები იმას, რომ სავარაუდოდ მალე დაამთავრებს გამოძიება მუშაობას და ალბათ გვეცოდინება იმაზე მეტი, ვიდრე ვიცით დღეს. ზურაბ ჟვანიას საქმეზე ნდობის ჯგუფის შექმნა ნაციონალურმა მოძრაობამ გუშინ მოითხოვა. პარტიაში აცხადებენ, რომ ხელისუფლება ექსპრემიერის გარდაცვალებით მანიპულირებას ცდილობს. რომ დასრულდეს ზურაბ ჟვანიას საქმის გარშემო საზოგადოებაში არსებული სპეკულაცია, აუცილებლად მიგვაჩნია. შეიქმნა სპეციალური ნდობის ჯგუფი, რომ სრულად გაეცნოს როგორც თავდაპირველი, ასევე ხელახალი გამოძიების ყველა მასალა. ამავე ჯგუფს გაეცნოს აქამდე არ გასაჯეროვებული ყველა მასალა ამერიკის საგამოძიებო ფედერალური სააგენტოს ყველა დასკვნის ჩათვლით. ამავე ჯგუფს გაეცნოს გამოძიებაში არსებული თავდაპირველი ექსპერტიზის სრული ვიდეომასალა.